მონიტორინგის ცენტრი მედიატორის საკრებულოს წევრების ქონებრივ დეკლარაციებს ასაჯაროებს. ორგანიზაციის წევრის ლევან ხაბეიშვილის ინფორმაციით, საკრებულოს რამდენიმე წევრმა მილიონობით ლარი სწორედ საკრებულოში შესვლის შემდეგ დააგროვა. ისევე ცნობით გაზრდილია მათი უძრავი ქონების რაოდენობაც. დეპუტატაციაში, რომელიც ორგანიზაციამ გაასაჯაროვა თამარ ტალიაშვილი, ირაკლი ფალენიშვილი, ჯაბა სამუშია, ნუგზარ მაღლაკელიძე და ვლადიმერ ძნელაძის ქონებრივი დეკლარაციებია შესული. 22-დან შეგვიძლია ვთქვათ, რომ 60% არის დეკლარირებული მილიონერი და მათი ქონებრივი დეკლარაცია კიდევ უფრო იზრდება 2012 წლის არჩევნების შემდეგ. მიუხედავად იმისა, რომ ქვეყანაში არის ეკონომიკური პრობლემები და აბსოლუტურად ყველა ადამიანს კიდევ უფრო გაუჭირდა, ამ ადამიანებისთვის არაფერი არ შეცვლა, პირიქით, მათი მილიონები კიდევ უფრო იზრდება. შეგვიძლია გავაკეთოთ ძალიან სერიოზული დასკვნა იმასთან დაკავშირებით, თუ რატომ არის რომ ამ დეკლარირებულ მილიონერ დეპუტატებს არ შეუძლიათ გაიგონ რიგითი თბილისელების პრობლემები.